ძალიან დიდი საფრთხე არსებობს. შიციც და კიდევ სხვა დაავადებების გასაგებია. Წყლიდა რო ამოხვალ, აუცილებლად გამოიწვევს. Ise, მატარებლით ხომ არ წახვიდოდით? Metro filmi წარმოგიდგენთ. Არის ვინმე? Და დაუწყარდა ტელეფონები, არ მუშაობს ინტერნეტი, არ არის აუ მაგარი დაგვენც რა და. არის ვინმე? როდესაც ქალაქში მარტო რჩები. კაც არავინ რო არ დაგხვდეს რაშვი. ვიგულავია და ეგ არის. როდესაც ყველაფერი შეგეკუთვნის. 28 ოქტომბრიდან. Tbilisi's kinoteatrebshi. Rodesats ver brundeb. Kidevo gato gamovedit, bicho. Molodobdi tavishno da davides kho. Es ara mokhti. E, shuki to. Sezonii.